პირველად ვარ ბიენალეზე ვენეციაში. ძალიან მინდოდა რომ მოხვედრილიყავი და რომ ჩამოვედი, ძალიან ბედნიერი ვარ და რაღაცა ეს მოლოდინები რაც მქონდა რომ აი ამდენი რამე ერთვაშად მენახე, ძალიან ბევრი რამე ვნახე, ძალიან ბევრი აი ხა კიდევ უნდა გავაგრძელო და ვნახო. მაგ ჩემი ფავორიტი ნამუშევრები მიხარია რომ საქართველოს პავილიონი არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი. არის აბსოლუტურად აი პერფექციონისტული და ამავე დროს ძალიან ღრმა და გატვირთული. ასევე ძალიან მომეწონა ფრანგული პავილიონი, მომეწონა ამ სიტუაციაში ვენეცია. ზღვა, წვიმა კი კარგი იყო.